ლომი და თაგვი იაკობ გოგებაშვილი ერთ ხშირ დაბურულ ტყეში ლომს მშვიდად ეძინა უშიშარმა თაგვმა ტანზე გადაურბინა ლომმა გამოიღვიძა და დაიჭირა თაგვი გამიშვიდა ოდესმე მეც გამოგადგებიო სთხოვა მას თაგვმა ლომმა გულიანად გადაიხარხარა და გაუშვა გავიდა დრო. ჩასაფრებულმა მონადირეებმა ლომი დაიჭირეს და თოკით ხეზე მიაბეს. უნდოდათ მერე მოსულიყვნენ და ცოცხალი წაეყვანათ. მონადირეები რომ წავიდნენ, ლომმა საშინელი ღრიალი მორთო. თაგვს შეემოესმა, მიცუნცუდა, გადაღრნა თოკი, გაათავისუფლა ლომი და უთხრა. გახსოვს, რომ დამცინე? ახლა ხომ ხედავ, პატარა თაგვსაც შეძლებია დიდი ლომის დახმარებაო.